ფსიქოთერაპევტი უნდა იყოს გულწრფელი. ერთადერთი რაც არ იცვლება ამ სამყაროში, არის მუდმივი, ეს არის ცვლილებები. დღის განმავლობაში ყველა ადამიანი ძალიან ხშირად ვართ ტრანსულ მდგომარეობაში, ეს არის ვთქვათ ოცნების დროს, ან ვთქვათ ტელევიზორს უყურებთ და მთლიანად იქ ვართ. როდესაც ადამიანი ამბობს კის, გულისხმობს არას და შეიძლება ამბობს არას და გულისხმობს კის და ეს ხეულის ენით ჩანს. ფსიქოთერაპევტისთვის მთავარი თვისებაა დაკვირვება. როდესაც ადამიანი არჩევას აკეთებს, ყოველთვის იმ სიტუაციაში ირჩევს საუკეთესო არჩევანს, იმიტომ რომ სხვას უბრალოდ ვერ ხედავს. ჩვენ რასაც ვფიქრობთ საკუთარ თავზე, ხო ისეთები ვართ. მოგესალმებით. მე გახლავართ ფსიქოთერაპევტი ნინო კანდელაკი. დღეს ვისაუბრებთ ამერიკელ ფსიქოთერაპევტზე მილტონერიქსონზე, რომელიც ცნობილია როგორც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ჰიპნოთერაპევტი მსოფლიოში და აი ამ მეთოდის შემქმნელიც, რომელსაც ქვიაერიქსონის ჰიპნოზი, პირდაპირ მისი სახელი ქვია, ეძახიან ახალ ჰიპნოზსაც,ერიქსონის ჰიპნოზსაც. და აი ამ თემებს შევეხებით დღეს. ჯერ მინდა დავიწყო ბიოგრაფიით მილტონერიქსონის. ის დაიბადა მე-20 საუკუნის დასაწყისში 1901 წელს. ამ პატარა ქალაქში, მრავალშვილიან ოჯახში, 7 და-ძმა ყავდა და როგორც ცხოვრობდნენ მაშინ იმ პერიოდში ოჯახები, მამამისი მუშაობდა ოქროს საბადოებზე, თან ჰქონდათ პატარა ფერმა, თავისი ცხოველებიც, ბოსტანიც, ეზოც და ესე კერძო სახლში, როგორც იყო მაშინ. ძირითადად ტიპიური ოჯახები. ის ბავშვობიდან გამოირჩეოდა აბსოლუტურად განსხვავებული ბავშვი იყო. ჯერ ესეთი განსხვავებული იყო იმითი, რომ 4 წლამდე არ ლაპარაკობდა და ძალიან მშვიდად უდგებოდა ამ თემას დედამისი. დედამისიც მე ვთვლი, რომ ძალიან ფსიქოლოგიური ნიჭით იყო დაჯილდოებული, იმიტომ რომ ძალიან სწორ აქცენტებს აკეთებდა. როცა მეზობლები ეუბნებოდნენ, რომ რაშია საქმე ეს ბავშვი, რაღაცა აგვიანებს, ლაპარაკს, რატო არ საუბრობს, დედამისი პასუხობდა ხოლმე, რომ ის ჯერ ფიქრობს და როცა საჭიროა დაილაპარაკებს. დარწმუნებული იყო, რომ ეს გადაილახებოდა და მართლაც ჩვეულებრივად გადაილახა. 4 წლის ასაკიდან დაიწყო საუბარი. სხვა შორის მილტონერიქსონს ძალიან კარგი იუმორის გზნობა ჰქონდა და ამ თემაზე ხუმრობდა ხოლმე, რომ მე 4 წლის ასაკში დავიწყეო საუბარიო. ჩემმა დამო დაიწყო საუბარიო წლინახევრის ასაკშიო. პატარა დამო და იმის მერე სულ ლაპარაკობს, მაგრამ ჯერ არაფერი არ უთქვამსო. ხო და ძალიან გამოირჩეოდა თავისი ისეთი ძალიან დახვეწილი იუმორის გზნობით. გარდა იმისა, რომ გვიან დაიწყო ლაპარაკი, ასევე ფერებს ვერ არჩევდა. ფაქტიურად ჩავთეთრად ხედავდა სამყაროს, ხედავდა მხოლოდ წითელს და აი ოდნავ იისფერს. ამიტომ ის სახში სულ წითელი რაღაცები იყო და ცოტა იისფერი რაღაც ბალიშები და რაღაცები. ასევე ვერ არჩევდა ტონალობას, ბგერების, რიტმსაც ვერ შეიგრძნობდა და სიმღერის აღქმა არ შეძლო. აი ლაპარაკსაც აღიქვამდა თითქოს ყვირიან ადამიანები, მაგრამ მე ამ თავისი დაკვირვებით ძალიან დაკვირვებული იყო. დაიწყო სუნთქვით მიერთება ადამიანებთან, რომ დაეჭირა ეს რიტმი და მე უკვე ხვდებოდა რას ნიშნავს ეს სიმღერა და მე ისეთი დაკვირვებული იყო, რომ ხვდებოდა, რომ საერთოდ ლაპარაკის დროს ზოგი ისე ლაპარაკობს თითქოს მღერის და ეს ყველაფერი, ეს დაკვირვებები მე გამოიყენა ამ თვითონ თავის მეთოდში, როდესაც ჰიპნოტურ ტრანსში შეყავდა ადამიანები. ზუსტად ეს საოცარი ქონდა ეს რიტმი, პაუზები, მართლა თითქოს მღეროდა.
და ამ თავის სიმღერით ეხებოდა კლიენტის ქვეცნობიერის სიმებს და თითქოს ამღერებდა თავისი კლიენტების ქვეცნობიერს. გარდა ამისა, ჰქონდა დისლექსია. მოკლედ ძალიან გამორჩეული და სხვანაირი ბავშვი იყო. მოგეხსენებათ, დისლექსია ძალიან რთული რამეა, ესე იგი ასოებსაც ვერ აღიქვამდა იქ სიტყვებს, ვერ იგებდა წინადადებებს, ამის გამო დაიწყო ლექსიკონების სულ ლექსიკონს კითხულობდა და უნდოდა რომ სიტყვების არსი გაეგო. და ის სკოლაში მისტერ ლექსიკონიც კი შეარქვეს, იმიტომ რომ სულ ლექსიკონში იყურებოდა, რომ აი ესე რაღაცნაირად ეს თავისი ნაკლი ექცია რესურსად და მართლა მან ყველა თავისი ნაკლი რესურსად აქცია, ამისი მაგალითია და საერთოდ მთლიანად შექმნა თავისი თავი, იმიტომ რომ 17 წლის ასაკში პოლიომელიტი დაემართა და მერე უკვე მთლიანად მოწყდა და ვერ დადიოდა, მაგრამ მივალთ მაქამდე ბავშვობაში სხვა შორის რამდენჯერმე ჰქონდა გამოცდილება აი ესეთი უნებური, ბუნებრივად ტრანსულ მდგომარეობაში შევიდა და აი ეს ლექსიკონში რო ათვალიერებდა ამ სიტყვებს და კითხულობდა, თუ რაღაცის სიტყვის, თუ რომელიმე სიტყვის მოძებნა უნდოდა და მისი შინაარსის გაგება თავიდან იწყებდა, ვერ ხვდებოდა, რომ ალფავიტის მიხედვით შეიძლებოდა ეს სიტყვა მოეძებნა და თავიდან იწყებდა და ისე ეძებდა ამ სიტყვებს და ერთხელ ქონდა ესეთი თავისთავად ბუნებრივად შევიდა ტრანსულ მდგომარეობაში და რაღაცა გაუნათდა, რომ არსებობს ალფავიტი და შეუძლია ისე იპოვოს და ამან ძალიან გაუადვილა ცხოვრება. და რამდენჯერმე ქონდა მას ესეთი, რომ აი ბუნებრივად რაღაც შევიდა ამ ტრანსულ მდგომარეობაში და რაღაცა ერთხელ როდესაც სწავლობდა კიდე მერე ჩააბარა სამედიცინოზე, ფსიქიატრიული განათლება აქვს. იქაც ქონდა ერთხელ ესეთი ლექციის დროს, ესეთი შევიდა ბუნებრივად ეს რაღაც ესე უნებურად ამ ტრანსულ მდგომარეობაში და საოცარი ბედნიერების და სიამოვნების განცდა მქონდა, როგორც მე თვითონ ყვება და თითქოს ფერებსაც ვხედავდიო, რასაც მანამდე ვერ ვხედავდიო და რაღაცნაირად სხვანაირად გამეხსნა ეს ცნობიერებაო და იქ მივხვდი, რომ ამაზე საინტერესო ცხოვრებაში არაფერი არ არის ამ მდგომარეობაზეო და მე ამას უნდა მიუძღვნა მთელი ცხოვრება ამის კვლევას. და მაშინ გადაწყვიტა, რომ მართლაც ამისთვის მიეძღვნა და მართლაც მიუძღვნა მთელი ცხოვრება და ათასობით და 10,000-ობით ადამიანი განკურნა და დაეხმარა ადამიანებს. ხო, გავაგრძელოთ ცოტა მისი ბიოგრაფიის შესახებ. ძალიან დაკვირვებული ბავშვი იყო და ერთხელ იპოვა ცხენი, რომელიც სხვა აბსოლუტურად სხვა ქალაქიდან თუ დაბიდან, მაშინ ეს პატარა ქალაქები იყო, უფრო დაბას თუ დავარქმევთ, იყო დაკარგული და რამდენიმე დღე ეძებდნენ ამ ცხენს. და მიხვდა, რომ მაშინ ყველა ისეთი პატარა დასახლება იყო, რომ ყველა მიცოდა ვის ყავდა ცხენი და ვის როგორი ცხენი ყავდა და მიხვდა, რომ ეს მათი დასახლების ცხენი არ იყო და მოიფიქრა ესეთი რაღაცა. დაფიქრდა, როგორ უნდა დაებრუნებია, როგორ ეპოვა ამ ცხენის პატრონი და მოიფიქრა ესეთი რაღაც. როგორც კი ცხენი დაიწყებდა ბალახის ჭამას, ან დაიხრებოდა, რომ მოეწიწკდა ბალახი, ეს წკეპლას უტყამდა და არ აძლევდა ამის საშუალებას, რომ ეჭამა. ეს ბევრჯერ რომ გაუმეორა, რომ ჭამის საშუალება არ მისცა, ცხენი მიხვდა, რომ იქ სადაც იყო ვერ გადარჩებოდა, არ აძლევდნენ ჭამის საშუალებას და თავი და წავიდა იქ სადაც აჭმევდნენ, ანუ თავისი პატრონისკენ. ერიქსონი გაყვა უკან და როცა მივიდა ეს ცხენი პატრონთან, პატრონი იყო აბსოლუტურად გაოგნებული, რომ კითხა, როგორ მომიყვანეო, საიდან იცოდი, რომ ჩემი ცხენი იყო და მე არ ვიცოდიო, რომ შენი ცხენი იყო, ეს იცოდა შენმა ცხენმა. აი ეს საოცრად ის ქონდა სხვანაირი აზროვნება, ძალიან განსხვავებული, ძალიან არასტანდარტული იყო ყოველთვის. კიდე ერთი შემთხვევა აღწერილი მისი ბავშვობიდან, რომ ესე იგი მამამ მოუყვანა ლეკვი და
ლეკვი როცა რაღაცას ჭამდა ჯამში საჭმელს პატარა ერიქსონმა ესე კუდზე დაკაჩა და ეგონა რომ ის მოტრიალდებოდა და რაღაცას რეაქცია ექნებოდა ამ ლეკვს და ლეკვი არ მოტრიალდა პირიქით უფრო გამყარდა ესე ფეხები უფრო გააშეშა და გააგრძელა სწრაფად ჭამა ეს გამოცდილება რო ქონდა მას ცოტა ხანში ესე იგი მამა მოიყიდა ხბო მოიყვანა სახში და უნდა შეეყვანა ბოსელში და ეს ხბო ესე დააყენა და ესე თავში კიდევდა ხელს მამა რომ ბოსელში შეეთრია ეს ხბო და ეს ხბო რაღაც ჯიუტობდა და არაფრით არ მიყვებოდა ბოსელში და პატარა ერიქსონი მივიდა მილტონი და უთხრა რომ მამაო შენ არასწორად შეკავსო ეს ხბო ამ ბოსელშიო შენ რა იციო რა საიდან იციო რომ მე არასწორად შემყავსო მამამისმა უთხრა და პირიქითო ესე დააყენეო და კუდზე მოკაჩა და თვითონ შევა შიგნითო და მართლაც დაუჯერა მამამ ზუსტად ესე მოიქცა როგორც კი კუდზე მოკაჩა თვითონ შეხტა ესე იგი ხბო ამ ბოსელში აი ზაღლის ლეკვის გამოცდილებიდან დააკვირდა რომ ცხოველებს ერთნაირი შაბლონები აქვთ ამ ქცევის და არა მარტო ცხოველებს არამედ ადამიანებსაც აკვირდებოდა ძალიან და ამ ქცევით შაბლონებს აკვირდებოდა ძალიან აკვირდებოდა კიდე აი თავისი ოჯახის წევრებს მაგალითად ერთხელ შეესწრო ესეთ სიტუაციას რომ ერთ-ერთი და ჭამდა უნდა ეჭამა ვაშლი და შემოვიდა უფრო პატარა ასაკის და ოჯახში ყველას ასწავლიდნენ ბავშვებს რომ პატარას ყველაფერი უნდა გაუყო და ერიქსონი შეესწრო ესეთ სცენას რომ ეს პატარა და ესე უყურებდა შემოვიდა და ელოდებოდა რომ ის უფროსი და მისცემდა ამ ვაშლს მაგრამ უფროს დას ისე უნდოდა ამ ვაშლის შეჭმა რომ ძალიან ისე სხვანაირი ტონით კითხა რომ გინდა ვაშლი და იმან პატარა და მოპასუხა რომ არა და ეტყობოდა სახეზე რომ უნდა მაშინ პირველად დაფიქრდა ერიქსონი რომ ესე იგი როდესაც ადამიანი ამბობს კის გულისხმობს არას და შეიძლება ამბობს არას და გულისხმობს კის და ეს სხეულის ენით ჩანს და ინტონაციით და მაშინ პირველად დაფიქრდა აი ამ კომუნიკაციის ესეთ თავისებურებებზე რომ როგორი მნიშვნელოვანია ინტონაცია, ჟესტი, მიმიკა, ხმის ტემბრი და ამაზე დაკვირვება დაიწყო და მე მართლაც მთელი ცხოვრება აკვირდებოდა ამას და ძალიან იყენებდა ყველაფერს. ну ფსიქოთერაპევტისთვის ეს მთავარი თვისებაა დაკვირვება ყველაფერი შენს წინ არის ადამიანის შენს წინ არის მთავარია დააკვირდე და მთელი ინფორმაცია არის ხო მე ცოტა რო წამოიზარდა და რო გახდა 17 წლის უცბად სრულიად მოულოდნელად დაემართა 17 წლის ასაკში პოლიომელიტი. მაშინ ეს დაავადება არ იკურნებოდა, ვაქცინაც არ იყო ჯერ და ნუ ფაქტიურად სასიკვდილო იყო. უცბად, აი სრულიად მოწმენდილ ცაზე, ესეთი მაღალი სიცხე, მოწყდა სრულიად. რა თქმა უნდა, ექიმები მოიწვიეს, ჯერი თავისი ახლოს ექიმი ვინც იყო, იმან უთხრა, რომ აი ფაქტიურად დილამდე ვერ გაატანსო. სხვა ექიმებიც მოიწვიეს მშობლებმა და მოხდა ისე რომ როცა გამოვიდნენ ექიმები ოთახიდან კარი ღია დარჩა და გაიგონა მილტონმა როგორ ეუნებოდნენ დედამისს რომ შენი შვილი მოკვდება და დილამდე ვერ გაატანს და ისე გაბრაზდა ამ ექიმებზე ჯერს ერთ იმაზე როგორ შეიძლება რომ დედას ეგეთი რამე პირდაპირ უთხრა და თან როგორ შეიძლება რომ 17 წლის ვარ ეხლა ვიწყებ ცხოვრებას და არ შეეგუა არ მიიღო ეს მისი ესეთი მდგომარეობა და თქვა რომ ყველაფერს ვიზამო რომ შევხვდე განთიაცო და დავინახო მზე როგორ ამოვაო და ანიშნა რაღაცნაირად დედას რომ ფანჯარას ეფარებოდა რაღაცა კამოდივით რაღაც გაიქა რომ გაეწიათ ეს და გადატრიალდა ისე რომ ეყურებია უკვე ვეღარ მოძრაობდა მაგრამ ანიშნა რაღაცნაირად რომ დაეწვინათ ისე რომ ეყურებია ფანჯარაში რომ დაენახა მზის ამოსვლა და მართლაც ძალიან მძიმე მდგომარეობაში გაძლო
დაინახა მზის ამოსვლა, მერე უკვე გონება გაეთიშა და 3 დღე გათიშული იყო, გადარჩა და რომ გამოფხიზლდა ამ 3 დღის მერე აღმოჩნდა რომ არის სრულიად პარალიზებული, მხოლოდ თვალების მოძრაობა შეუძლია, მეტი არაფერი, არც ერთი კუნთი, მხოლოდ თვალები ისიც კარგად არა, მაგრამ ხედავს და მეც ვერაფერს ვერ ამოძრავებს. თვითონ საოცარი ადამიანი იყო, ესე იგი თლიანად თავის თავზე აიღო, რომ ნახა რომ ექიმები ვერ შველიან მის დაავადებას, თლიანად თავის თავზე აიღო, რომ ფეხზე დაეყენებია თავის თავი და ამისი ჯეროდა და დაიწყო ვიზუალიზაციას, რასაც ვეძახით ჩვენ დღეს ფსიქოლოგიაში, დაიწყო ამ ვიზუალიზაციების კეთება და ეხლა რამ უბიძგა აქეთკენ. ერთხელ როდესაც მოთიბეს, ლაპარაკობდნენ ამ თიბუაზე, მამამისი და ეკვაცები და ამ საუბრის დროს რაღაცნაირად კუნთში იგრძნო მხრის მიდამოში რაღაცა ესეთი მოძრაობა, როცა ისინი ამ მოთიბვაზე ლაპარაკობდნენ და მიხვდა რომ თუ ეს კუნთს ახსოვს, ვერ ანძრევს ამ კუნთს, მაგრამ თუ ეს კუნთს ახსოვს და რაღაცნაირად იგრძნო, იქ არ ვიცი როგორ იგრძნო, მაგრამ რაღაც მოძრაობა, ესე იგი ნელ-ნელა შეიძლება იფიქრა რომ გავახსენებიო ეს ჩემ კუნთებს და დაიწყო ამისი ვიზუალიზაცია, ესე იგი ხუჭავდა თვალებს, წარმოიდგენდა როგორ ცურავს, როგორ შეშას ჩეხავს, როგორ დადის, როგორ ვარჯიშობს, როგორ აჭედებს ლურსმანს და ასე შემდეგ და იმდენად დიდხანს აკეთებდა ამას, რომ უფლიანდებოდა კიდევაც. რომ სხეულისთვის გაეხსენებია ეს ყველაფერი. მერე დაიწყო ფეხის თითით, რამდენიმე კვირა მოანდომა, რომ აი მთელი ყურადღება წარმართა ფეხის თითზე, მე მგონი ცერათითზე, რომ რაღაცნაირად მოძრაობა დაეწყო ამ თითს და რამდენიმე კვირის მუშაობის მერე მართლაც ეს ფეხის თითი ამოძრავდა. ერთი რო ამოძრავდა, მერე უკვე ნელ-ნელა წავიდა ეს კარგი პროცესები და ნელ-ნელა კუნთებმა დაიწყეს კალიასკიდანაც ადგა, მართალი ხე სრულფასოვნად ვერ მოძრაობდა, მაგრამ იმდენი შეძლო აი ამ ვარჯიშებით და ვიზუალიზაციით, რომ დადგა ფეხზე, უმაღლესი ჩააბარა, გადაწყვიტა ექიმობა, რახან ესე მჭიდრო შეეხო ამ სამედიცინო თემებს. ფაქტიურად სასწაული მოახდინა, იმიტომ რომ ყველა ექიმი ეუბნებოდა, რომ გამორიცხული აქ არაფერი არ გამოვა, ვერასდროს ეს ვერ გაივლის. და მე ბევრმა მიბაძა მას უკვე რომ გახმაურდა ეს მეთოდი, რომ ესეთი სასწაული მოხდა, ბევრმა მიბაძა და საოცარი შედეგები ჰქონდა ხალხს მისი მიბაძვით. და იმდენ იქნა რომ უმაღლესი ჩააბარა, გადაწყვიტა ექიმობა და როდესაც ჩააბარა სამედიცინოზე ატყობდა პირველი კურსი რომ დახურა რომ ვერ იყო, ძალიან სუსტად იყო და გადაწყვიტა კიდე უფრო გაეძლიერებია თავისი თავი, აიღო კანოე, იქ ტბა იყო დიდი და უნდოდა რომ აი ეცურას აეთვისებია ამ ნავით ეს ტერიტორია რომ გაძლიერებულიყო და უთხრა მშობლებს რომ ეხა ზაფხულში არ დადეგებზე მინდა იქ წასვლა გამიშვით რომ კანოეთ იქ ვიცურო და გავძლიერდე ეს აშკარად ის არქეტიპული მებრძოლის და იმ გმირის არქეტიპი ჩაირთო მასში რომ ეს ენერგია საიდან მოდიოდა უკვე სრულიად ის იყო მართლა არქეტიპული ენერგია მებრძოლის და დაისახა ეს მიზნად რომ მე ისე უნდა გავძლიერდე რომ სრულფასოვნად დაუბრუნდე ამ ყველაფერს მართლა ცოტაოდენი ისეთი მდიდარი ოჯახი არ იყო ცოტაოდენი ფული მიცეს და ცოტაოდენი საჭმელი და წავიდა ამ კანოეს თავიდან როცა წავიდა ძლივს მიათრევდა და მე უკვე რო დაბრუნდა მხრებზე ქონდა მოგდებული და ისე დაბრუნდა ისეთი გაძლიერებული იყო თავიდან რო ჩავიდა იმ ადგილას ჯერ ცოტა ხანი ეყო ეს ფული და საჭმელი მე რო გამოელია იფიქრა რა ვქნა ხა როგორ ვიშოვო რა ვქნა ან საჭმელი როგორ ვიშოვო და ჯერ იცოდა რომ ადამიანები ინტერესდებიან რაღაცებით რომ ინტერესი დიდია ყველა ადამიანში და როცა ხედავდა რომ იქ მეთევზეები მოდიოდნენ სათევზაოდ
გამოდიოდა ამ წყლიდან, იქ იწყებდა რაღაცას მას თქვათ კარავი ქონდა მე მგონი და იქ რაღაცას ფუსფუსებდა და ეს მეთევზეები ინტერესდებოდნენ ვინ ხარ, საიდან ხარ, აქ რა გინდა და უყვებოდა ამ თავის ისტორიას. და იმათ რა თქმა უნდა ეს თანაგზნობა უჩნდებოდა, ზოგი თევზს აძლევდა, მე ეს ეხმარებოდა ამ თევზის ჭერაში, რა რითიც შეეძლო და რაღაცა თავის საარსებო ქონდა. ასე მთელი ზაფხული გაატარა, ეს კილომეტრები ათასობით ესე ცურვაში გაძლიერდა და ისე გაძლიერდა, რომ ხარზე მოკიდებული კანოეთი დაბრუნდა უკან. შემდეგ ძალიან დაინტერესდა იქ უნივერსიტეტში სწავლის დროს დაესწრო პროფესორის თვითრეგულაციის ლექციებს და იქ ისეთი წრეც იყო, ფაქტობრივად ეს იყო თვითჰიპნოზის ესეთი წრე და ლექციები ამ თემაზე და დაინტერესდა ამ თემით. და მაშინ ეს ერთი მეთოდი იყო, როდესაც ასწავლიდნენ ამ მოდუნებას, ამ რაღაცებს და ეს პროფესორი ასწავლიდა, რომ ეს აუცილებლად ორჯერ რაღაც უნდა გაემეორებინა, თქვათ რომ მოადუნე ხელი თუ ფეხი და ყოველთვის თურმე მილტონი ეკამათებოდა ამ პროფესორს, რომ რატო ამბობთ ყოველთვის ორჯერ, ზოგ ადამიანს სჭირდება სამჯერ თქმა, ზოგ ადამიანს ერთხელ და უკვე თავისი იდეები ქონდა, რაც არ მოწონდა რა თქმა უნდა ამ პროფესორს, მაგრამ ეს ყოველთვის განსხვავებული იყო და ყოველთვის თავისი ისეთი ძალიან არასტანდარტული იყო ყოველთვის. და მოაზროვნე და ყოველთვის ითვალისწინებდა ადამიანს. საოცარი სიყვარული ჰქონდა და თანაგზნობა ყოველი ადამიანის მიმართ. და იმაში რომ დაინტერესდა ამ თემებით, ამ ჰიპნოტური ტრანსის მდგომარეობით და ჰიპნოზის თემებით, იმის მერე მართლა მთელი ცხოვრება მიუძღვნა ამას. ძალიან ბევრი წიგნი არის მის შესახებ. ყველაზე ისეთი ცნობილი და ძალიან საინტერესო ისტორიები არის აღწერილი. მისი ერთ-ერთი ეს მთავარი წიგნად ითვლება, რომელსაც ქვია ჩემი ხმა დარჩება თქვენთან. და იქ არის საოცარი ისტორიები აღწერილი. როგორ მუშაობდა ადამიანებთან. აი მაგალითად ხო ის მინდოდა მე თქვა რომ აი გამოყოფენ ესეთი 5 ალგორითმივით ამ მილტონერიქსონის ესეთი სწავლებები რომ პირველი ეს არის რომ ყველა ადამიანი არის ოკეი, მეც და ყველაც. მეორე ეს არის რომ ყველა ადამიანს აქვს ყველანაირი რესურსი იმისთვის რომ რაც უნდა ის გააკეთოს და ის მართლა თავის თავზე ქონდა ეს გამოცდილი რომ აბსოლუტურად უძრავი მდგომარეობიდან ადგა და ისეთი სასწაული მოხდა. და არა მარტო თავისი, მე უკვე სხვებზე დაკვირვებითაც აი ეს მეორე პოსტულატი ესეთია, რომ ყველა ადამიანს აქვს აბსოლუტურად ყველანაირი რესურსი თავისი მიზნების განსახორციელებლად. შემდეგი არის ესეთი, რომ როდესაც ადამიანი არჩევანს აკეთებს, ყოველთვის იმ სიტუაციაში მისთვის ირჩევს საუკეთესო არჩევანს, იმიტომ რომ სხვას უბრალოდ ვერ ხედავს. და სადაც არის, მაშინ აი რასაც ხედავს, იქიდან ყოველთვის ირჩევს საუკეთესოს. შემდეგი მეოთხე არის ესეთი, რომ ყველა ადამიანის განზრახვა ყოველთვის არის პოზიტიური. შეიძლება იმას მე ვთქვათ, შედეგი კარგი არ მოაქვს ყოველთვის, მაგრამ იმ ადამიანის განზრახვა პოზიტიურია. და ბოლო არის ესეთი, რომ ცვლილებები არა მარტო შესაძლებელია, არამედ გარდაუვალია. და მართლაც თვითონ არის ამისი მაგალითი. და ცვლილება მართლა ერთადერთი რაც არ იცვლება ამ სამყაროში და არის მუდმივი, ეს არის ცვლილებები. და ნამდვილად ესეა, რომ გარდაუვალია და ყოველთვის შესაძლებელია ცვლილებები. შემდეგ აი ამ წიგნზე რო საუბრობდი, ძალიან რამდენიმე მაგალითი მინდა გავიხსენო ამ წიგნიდან. თვითონ მილტონერიქსონი იხსენებს ერთ ესეთ მაგალითს, როდესაც სტუდენტი ვიყავიო, დავდიოდი და წიგნებს ვყიდიდიო, რომ გადამეხადა სწავლის საფასურიო. და შევედი ერთ ეზოში, სადაც ღორები პატარა ფერმა ქონდაო, კაცო და
როცა მე შევედი იმ წუთას ღორებს საჭმელს უყრიდაო და აი ამ საქმით იყო დაკავებულიო და მე შევთავაზე ეს ჩემი წიგნები ხო არ იყიდითო და ამ კაცმა მითხრაო რომ მე ცხოვრებაში წიგნი არ წამიკითხავსო და ტყილა ნუ დახარჯავ დროს შეგიძლია წახვიდე მე მაგის მყიდველი არა ვარო და მე ორახან ფერმერის ოჯახში ვიყავი გაზრდილიო ესე რაღაცნაირად ბუნებრივად სრულიად ბუნებრივად დავიხარეო და ავიღე ქვაო და ამ ქვით ამ ღორს ზურგზე მოვფხანეო. ეს ჩვეულებრივი იყო ეს ვიცოდიო ჩემი სახლიდან ეს ბუნებრივად გავაკეთეო და როგორც კი ამ კაცმა დაინახაო რომ მე როგორ ვფხანდი ამ ღორს ზურგსო ეგრევე შემომხედა ინტერესით და მითხრა რომ მე ძალიან მომწონს შენ როგორ უფხან ზურგს ამ ღორს და შენ ჩემთვის უკვე ძალიან საინტერესო ხარო და შეგიძლია დარჩე ჩემთან გავახშმებ ღამეც დარჩი ამისთვის არაფერს არ გამოგართმევ და წიგნებსაც ვიყიდიო და მაშინ კიდე ერთხელ მიხვდა მილტონი რომ ადამიანებს მოსწონთ თავისი მსგავსი და ეს მე თავის აი ამ პრაქტიკაში ძალიან გამოიყენა ეს ყველაფერი ცოდნა და ის რაპორტს რასაც ვეძახით ახლა ფსიქოთერაპიაში აი მიერთება ადამიანთან ეს ვირტუოზულ დონეზე შეეძლო ეს მიერთება თუ მასთან თქვა შემოდიოდა ისეთი მელანქოლიური მოწყენილი ადამიანი მშვიდი წყნარი ზუსტად ისე იწყებდა ისიც ლაპარაკს და უერთდებოდა და მე უკვე რომ ესეთი შედიხარ ამ კონტაქტში და უერთდები ადამიანს ან იულია მე წაიყვანო ხო იქით თერაპიული მიმართულებით თუ შემოვიდოდა ისეთი უფრო ქოლერიული ტემპერამენტი ის თქვა ისეთი როხროხა და სწრაფი და ხმამაღლა მოლაპარაკე ისიც უფრო ცვლიდა ტემპს და ნუ ასე შემდეგ და საინტერესო ის არის რომ იქ ეს მაშინ მილტონმა იმიტომ კი არ გააკეთა რომ მაინდა-მაინც თავი მოეწონებია ამ მეღორისთვის ბუნებრივად გამოუვიდა მაგრამ ამან ესეთი შედეგი გამოიღო და ზუსტად ამას ამბობდა ერიქსონი ხაზგასმით რომ ამ ფსიქოთერაპევტი უნდა იყოს გულწრფელი. ანუ ეს არ უნდა გააკეთოს манипуляციის მიზნით და ეს არ უნდა იყოს თვითმიზანი. იმდენად გულწრფელი უნდა იყოს, რომ ამას აკეთებდე ბუნებრივად, როგორც მე მაშინ ბუნებრივად დავიხარე და ეს ღორს ეს მოვფხანეო. და მართლაც ესია წამყვანი ფსიქოთერაპიულ პროცესში არის ფსიქოთერაპევტის პიროვნება. რამდენად ის გულწრფელია, ნაღდია გახსნილია და როდესაც მუშაობს მთლიანად ამ ნაკადშია და თვითონ ტრანსშია ისეთ ტრანსულ მდგომარეობაში ვერ შეიყვანს სხვა ადამიანს შენ თვითონ თუ არ ხარ ამ მდგომარეობაში და აი ფსიქოთერაპიულ პროცესში შეკვეთაზე პასუხისმგებლობას იღებს კლიენტი თვითონ აი ამ რაც შეეხება ჰიპნოტურ ტრანსს ამ ტრანსის აი როგორც ინსტრუმენტის და როგორც მეთოდის შექმნაზე რომ იქ ჩაატარო და შეიყვანო ადამიანი ამ მდგომარეობაში ამაზე პასუხისმგებლობას იღებს ფსიქოთერაპევტი მაგრამ არის კიდე მესამე კომპონენტი ეს არის თვითონ რა მოხდება ტრანსის დროს ტრანსულ მდგომარეობაში როდესაც შევა ადამიანი და დაუკავშირდება თავის ყველაზე შემოქმედებით ნაწილს ქვეცნობიერს იქ რა მოხდება ეს არ იცის არც კლიენტმა არც ფსიქოთერაპევტმა და საერთოდ არავინ იქ უბრალოდ შეკყავს ადამიანი ამ პროცესში და ეს არის უმოკლესი გზა და ძალიან ეფექტური გზა რომ ადამიანი დაეკონტაქტოს თავის ქვეცნობიერს სადაც არის ზღვა ოკეანე რესურსების ყველანაირი რესურსის აბსოლუტურად ქსულიერი იქნება თუ ჩვენი წინა გამოცდილება თუ ასე შემდეგ და ზუსტად აი ამ ველს ქმნის ფსიქოთერაპევტი. აი უბრალოდ ეს ტრანსის მდგომარეობა არის ინსტრუმენტი, რომელიც გვეხმარება შევიყვანოთ ადამიანი ამ მდგომარეობაში, სადაც ის თვითონ მუშაობს თავის ქვეცნობიერთან, ქვეცნობიერი ესაუბრება სიმბოლოების ენით, მეტაფორული ენით, მითოპოეტური ენით, ანუ სიმბოლოების ენით. პირდაპირ ვერ დაგველაპარაკება, ხო? და აი გვაწვდის ინფორმაციას ამ სიმბოლოების
მეშვეობით და ძალიან კარგად იყენებდა ერიქსონი აი ამ მეტაფორებს, სიმბოლოებს. ჯერ ერთი ყვებოდა ხოლმე ცნობილია მისი ეს ისტორიები თავის თავზე უყვებოდა კლიენტებს, თავის ოჯახის წევრებზე, კიდე ყავდა ესეთი ჩემი მეგობარი ჯო და უყვებოდა ამ ისტორიებს ვიღაც გამოგონილ მეგობარ ჯოზე. ისეთ ისტორიებს, რომელიც ზუსტად იმ კონკრეტულ კლიენტს ჭირდებოდა და აბსოლუტურად მასზე იყო მორგებული. და სიცოცხლეშივე რომ მოდიოდნენ მასთან ადამიანები, ეუბნებოდნენ რომ თქვენზე მითხრეს რომ ხართ სასწაულ მომქმედი, კეთილი ჯადოქარი, ერთი ესეთი შემთხვევაც არის აღწერილი მწიგში წერა რომ ახსენე რომ მივიდა ერთი ქალბატონი და უთხრა რომ უბრალოდ კი არ მივიდა დაურეკა და უთხრა რომ მეო ისეთი ნევროზი მაქვს რომ არ მაქვს ამ პრობლემებზე ლაპარაკის თავი ვერც დაგელაპარაკებიო ვერ მოვალ და ვერ დაგელაპარაკები ამ თემებზეო და შენ თანახმა ხარო რომ ვიციო რომ სასწაულ მოქმედი ხარო და თანახმა ხარო რომ მაინც გახდე ჩემი ფსიქოთერაპევტიო და ერიქსონმა უთხრა რომ ნუ რაც შემიძლია გავაკეთებო და მაშინ ეს ქალი გადაიხადა 2 სეანსის თანხა თავისი მანქანით მოვიდა, დადგა სახლთან, ერიქსონის სახლთან და ღამის 4 საათამდე იქ იჯდა მანქანაში, წარმოიდგინა რომ მის გვერდით იჯდა მილტონ ერიქსონი, მუშაობდა, ფიქრობდა ამ თავის პრობლემებზე. და საოცარი შედეგი გამოიღო, ამანაც კი იმდენად დიდი იყო ეს მისი რაღაც საოცარი ეს ენერგია და თერაპიული ველი. განიკურდა აბსოლუტურად ეს ქალი და მე თვითონ შესთავაზა რომ იმ დროს ესეთი ექსპერიმენტებს ატარებდა ერთ კოლეგასთან ერთად ერიქსონი სწავლობდნენ როგორ ხდება დამახინჯება დროის ტრანსის დროს რომ ვერ აღიქვამს ადამიანი აი რა დრო გავიდა ეს მართლა ხშირად არის ხოლმე რომ შეიძლება ვთქვათ თვითონ ტრანსი ეს მდგომარეობა გაგრძელდეს ვთქვათ სადღაც 20 წუთი ნახევარი საათი და რომ გამოდის ამ მდგომარეობიდან გონია რომ 5 წუთი გავიდა ან პირიქით აი ამას იკვლევდა და მე თვითონ იმ ქალმა შესთავაზა რომ მე ოსიამოვნებით თქვენს ექსპერიმენტში მივიღებ მონაწილეობასო და დათანხმდა ერიქსონი იქაც მიიღო მონაწილეობა და იქაც რომ შეყავდათ ტრანსულ მდგომარეობაში იქაც იმ თავის პრობლემას ამუშავებდა ეს ქალი და ქვეცნობიერს აქვს რაღაცა სხვა რესურსი, სადაც თუ დაეკონტაქტები, იქ გვეც სრულიად ახალი ჰორიზონტები და სივრცეები იშლება და მართლაც ამ ქალთან მოხდა ეს ყველაფერი და აბსოლუტურად განიკურნა. თვითონ ორი სიტყვა რო ვთქვათ, აი ამ ჰიპნოტური ტრანსის მდგომარეობაზე, რა არის ეს და რითი განსხვავდება აი კლასიკური ჰიპნოზისგან. კლასიკური ჰიპნოზი არის უფრო დირექტიული იქ არის ავტორიტეტი თერაპევტი, რომელმაც უნდა შთააგონოს, ვთქვათ, ალკოგოლიზმია და თხოვს ადამიანი, რომ გამათავისუფლეთ ამ ალკოგოლიზმისგან, შთამაგონეთ რაღაცა და იქ პირდაპირ ესეთი დირექტიული ჩარევა ხდება და შეიძლება უთხრან, რომ აი ხვალიდან შენ შეგზიზღდება სასმელი, ვეღარ დალევ, გული აგერევა, ან რაღაც ესეთი და აი აბსოლუტურად დირექტიული. აბსოლუტურად განსხვავებულია ეს ერიქსონის ჰიპნოზი, ანუ ჰიპნოტური ტრანსით შეიძლება დავარქვათ ტრანსული მდგომარეობაც. ეს არის აბსოლუტურად რბილი, ძალიან ეკოლოგიური, არანაირი დირექტიული ჩარევა აბსოლუტურად არ არის. სრულიად თანაბარი არის იგი კლიენტი და თერაპევტი, არანაირი ისეთი ავტორიტეტული ფიგურა არ არის. უბრალოდ იქ არის ეს ადამიანი, რომელიც ფლობს ამ ინსტრუმენტებს, როგორ შეგიყვანოს ამ მდგომარეობაში, სადაც იქმნება თერაპიული ველი, სადაც ადამიანი ეკონტაქტება ქვეცნობიერს. ქვეცნობიერს ეძახიან შინაგან გონებას, შინაგან სიბრძნეს. სადაც აბსოლუტურად სხვა სივრცეში გადის ადამიანი, ფართოვდება ცნობიერება. ეს არის ჩვენი ყველაზე შემოქმედებითი ნაწილი, ჩვენი პიროვნების და საერთოდ მე მინდა ვთქვა, რომ თანამედროვე ადამიანი ძალიან დაშორდა აი ამ
შინაგან ისეთ მდგომარეობას, როცა აი კარგი კონტაქტი ქონდა თავის ქვეცნობიერთან, ადრე უფრო მეტად იყო ეს. ეხლა უფრო თანამედროვე ადამიანი წავიდა ცნობიერი პროცესებისკენ და ძალიან დეფიციტია ამისი. სხვა შორის ამას გრძნობენ თანამედროვე ადამიანები და იმიტომ არის ესეთი დიდი ტენდენცია ამ იოგაზე დადის ყველა და რაღაცეებზე, იმიტომ რომ საოცარი წყურვილი აქვს ადამიანს, რომ თავის შინაგან სიბრძნეს დაეკონტაქტოს თავის ქვეცნობიერს. და ზუსტად ეს ტრანსული მდგომარეობა არის აი საუკეთესო უმოკლესი გზა ამისთვის. თვითონ ხშირად არის რომ ეშინიათ ამ მდგომარეობის, რომ აი ვიღაცებს უთქვამთ მაგალითად ესეთი რეაქციები არსებობს ხოლმე, რომ ვაიმე ტრანსში უნდა ჩამაგდო, მე მახსოვრება რა, მე გავითიშები, აი თქვათ გვეკითხებიან ხოლმე და ეს აბსოლუტურად საშიში არ არის, ყველაზე უსაფრთხო მდგომარეობა დღის განმავლობაში ყველა ადამიანი ძალიან ხშირად ვართ ტრანსულ მდგომარეობაში, ეს არის ვთქვათ ოცნების დროს, ან რაღაც მექანიკურ რაღაცებს რო ასრულებთ, ან ვთქვათ ტელევიზორს უყურებთ და მთლიანად იქ ვართ. ამ დროს ხდება ყურადღების ერთი მიმართულებით კონცენტრირება. აი ეს არის ტრანსული მდგომარეობა, აი წარმართავთ ყურადღებას კონცენტრირებულად ერთი მიმართულებით. ამ თქვა წიგნს ვკითხულობთ და მთლიანად იქ ვართ და წარმოვიდგენთ ამ სურათებს, ესეც რა თქმა უნდა ტრანსული მდგომარეობა. ნებისმიერი კომუნიკაცია ეს არის ტრანსი. ფაქტიურად აი ბოლო კვლევებით ახლა ამბობენ, რომ ფაქტიურად მთელი დღე შეიძლება ითქვას, რომ თითქმის მთლიანად არის ადამიანი ამ ტრანსულ მდგომარეობაში, უბრალოდ ან უფრო ღრმა ტრანსში, ან ცოტა უფრო ზედაპირულში და ნაკლებად არის ამ მდგომარეობაში. ფაქტიურად სულ არის. ნებისმიერი კომუნიკაციაც ეგ არის და უბრალოდ ამ ტრანსულ მდგომარეობას აი ეს ჰიპნოტური ტრანსი, რასაც ქვია, აქ ჩვენ შეგნებულად შეყვავს თერაპიის მიზნით, გარკვეული ინსტრუმენტებით, ვიცით ეს როგორ, რაც აი ძალიან კარგად ჩამოაყალიბა მილტონ ერიქსონმა, როგორ უნდა შეიყვანოს რბილად და არადირექტიულად ადამიანი ამ მდგომარეობაში და ვაჩერებთ ამ მდგომარეობაში. აი ეს არის ჰიპნოტური ტრანსი. ზოგი მედიტაციასაც ეძახის, მაგრამ უფრო ფსიქოთერაპიაში გამოიყენება აი ეს ჰიპნოტური ტრანსს ხმარობენ, ან მარტო ტრანსს ამბობენ და შეგნებულად შეყვავს თერაპიის მიზნით, ვაჩერებთ იქ და მერე გამოყვავს. ანუ არაფერი ამაში საშიში არ არის, ზოგს გონია რომ მე არ ვექვემდებარები ამას. ყველა ექვემდებარება, იმიტომ რომ დღის განმავლობაში ჩვენ ძალიან ხშირად ვართ ამ მდგომარეობაში. ანუ ეს საერთოდ პრობლემა არ არის. ეს ბუნებრივად ხშირად, აი რო უცნებობ ბუნებრივად, სრულიად მარტივი მაგალითი, რა თქმა უნდა, ეს ტრანსული მდგომარეობაა, ხო? ნებისმიერია ვთქვათ, ხელოვანი როცა ხატავს, ან ლექსს წერს, ან მწერალი წერს, ან მოქანდაკებს, ხო, ისეთ ნაკადში შედის, სადაც აბსოლუტურად დროც ისე შეიძლება 4 საათი ისე გავიდეს იმ ხატვაში, რომ ვერც მიხვდეს ადამიანი, რომ 4 საათი გავიდა. ეჩვენება, რომ ვთქვათ, 9 საათი გავიდა, იმიტომ რომ ისიც აი ამ ნაკადში, ამ ტრანსულ მდგომარეობაშია, ხო? ეს ჩვეულებრივი ამბავია. არაფერი საშიში ამაში არ არის. იმიტომ რომ ჰიპნოზზე როგორც წესი ახსენდებათ ხოლმე კაშპიროვსკი და რაღაც ესეთი საესტრადო ისინი მანიპულაციები. ეხლა ცოტათი შეიცვალა და გაარკვიეს, რომ ეს კლასიკური ჰიპნოზი კიდე სხვა არის, ეს ტრანსული მდგომარეობა სხვა არის. თვითონ ტრანსული მდგომარეობა კურნავს ფსიქიკასაც, ჩვენს სხეულსაც. როცა იკვლიეს ეს იგი როგორი ვიბრაცია, როგორი რიტმებია, როგორი ტალღებია ამ დროს. ძალიან გავს ეს ტალღები ჩვილი ბავშვის აი ამ მდგომარეობას და გავს კიდე ძალიან, როდესაც ადამიანი ლოცვის დროს, რასაც განიცდის, როგორი ტალღებიც და ვიბრაციაც არის მასში. და აი კურნავს ფაქტიურად ეს ადამიანს. და აბსოლუტურად უსაფრთხოა პირიქით. ვაღვიძებთ ჩვენს შინაგან კურნალს და ვეკონტაქტებით ჩვენს შინაგან ბრძენს. ძალიან საინტერესო და ისეთი ცნობილი გიპნოთერაპევტი ფრანგი არის ესეთი ჟან ბეკიუ, რომელიც წიგნების ავტორიც არის და
ის ერთ-ერთ ლექციაში ყვება ძალიან საინტერესო ისეთი ექსპერიმენტი ჩატარდა, ესეც მინდა რომ გითხრათ. ჩატარდა ესეთი ექსპერიმენტი სტუდენტებთან. სტუდენტებს ორ ჯგუფად გაყვეს სტუდენტები და ერთ ჯგუფს ასწავლეს თვით ჰიპნოზის 5 მეთოდი. მეორე ჯგუფს შეულებრივად არაფერი და აკვირდებოდნენ ერთი სემესტრის განმავლობაში ამ ჯგუფებს და უთხრეს ამ სტუდენტებს, რომ ეს მეთოდები, რაც გასწავლეთ, თვით ჰიპნოზის შეგიძლიათ გამოიყენოთ მეცადინეობის, როგორც გინდათ, რომელი მეთოდიც, როცა გინდათ, რომ ეს დაგეხმარებათ თქვენ და სრული თავისუფლება მისცეს, როგორც უნდათ, ისე შეეძლოთ ეს ყველა ცოდნა გამოეყენებიათ და ზაფხულში ერთი სემესტრი რო გავიდა, დააკვირდნენ, როგორ აკადემიური მოსწრება, როგორ იყო ამ ორ ჯგუფში. იმ ჯგუფში, სადაც არ უსწავლებიათ ეს თვით ჰიპნოზის მეთოდები, იგივე დარჩა ზუსტად ეს აკადემიური მოსწრება და იმ ჯგუფში, სადაც ეს მეთოდები ასწავლეს, 33%-ით გაიზარდა. და ნუ კიდე ერთი დასტური იყო, რომ ეს ძალიან ჰიქმედითი და ეფექტურია. ჩატარდა კიდე ასევე ესეთი სამედიცინო სფეროში ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი, რომელიც უკვე ექიმებმაც აღიარეს და როგორც ეს ჟან ბეკი უყვება თავის ლექციაში და თვითონ ექიმებიც ურჩევენ ამ შემთხვევაში რომ გამოიყენონ ეს თვით ჰიპნოზის მეთოდები. ეხლა რა შემთხვევაა ეს? ბავშვები, რომლებიც კონდათ ესეთი სიმპტომი, რომ როგორც კი მოვიდოდა სკოლაში წასვლის დრო, ისე ტკივდებოდათ მუცელი, რომ უბრალოდ ვერ მიდიოდნენ და დაყავდათ ეს ექიმებთან, გასტროენტეროლოგებთან და ნევროლოგებთან და ასე შემდეგ და სოციალიზაციის ძალიან ჩამორჩნენ ეს ბავშვები, რომ აღარ ქონდათ ურთიერთობა ბავშვებთან, რომ ვერ დადიოდნენ სკოლაში, იმდენად ტკიოდათ მუცელი. და ეს ექიმები, ნევროლოგები უნიშნავდნენ წამლებს, ფსიქოტროპულსაც და მოკლედ ძალიან ესეთი პრობლემა იყო ეს. და შესთავაზეს ჰიპნოთერაპევტებმა, რომ ამ ბავშვებისთვის ესწავლებინათ ეს თვით ჰიპნოზის ძალიან მარტივი მეთოდები, რომ მათ ეს გამოეყენებიათ და თან ბავშვებს უთხრეს, რომ თქვენ როგორც გინდათო, რა დროსაც გინდათ და სრული თავისუფლება მისცეს, უბრალოდ ასწავლეს ეს მეთოდები. და მართლაც ყველა ბავშვს უყვარს, როცა თავისუფლებას აძლევდა, ეუბნები, რომ აი შენ როგორც გინდა. და ძალიან დაიწყეს ამ ბავშვებმა გამოყენება და აქაც დააკვირდნენ, ორ ჯგუფად დაიყო ბავშვები, იმ ჯგუფს, ვისაც ექიმები მკურნალობდნენ, 100%-დან 25 ბავშვმა გადალახა ეს და დაიწყო და გაუქრა ეს მუცლის ტკივილი და იმ ჯგუფთან, სადაც ეს თვით ჰიპნოზის მეთოდები ასწავლეს, 85%-მა გადალახა ეს და გაქრა ეს ტკივილები და ჩვეულებრივად სოციალიზაცია მოხდა და დაიწყეს სიარული და ეს ოფიციალურად დაიწერა მერე ამ კვლევის შედეგები და უკვე ექიმებმაც აღიარეს, რომ პირველ რიგში რეკომენდაცია იყო, რომ ჯერ გამოეყენებიათ ეს თვით ჰიპნოზის მეთოდები, სანამ დაიწყებდნენ მედიკამენტოზურ მკურნალობას. და ეს უკვე ძალიან კარგია, რომ უკვე მეცნიერულად თვითონ ჟან ბეკიოც უკვე მეცნიერია, მკვლევარია და იკვლევს ამ თემებს და უკვე მეცნიერულად ეს ყველაფერი აღიარებულია, არის კვლევები ძალიან საინტერესო. ძალიან ესეთი ძალიან სახალისო ისტორია მოყვა კიდე იმ ლექციაში ამ ჟან ბეკიომ. ერთხელ ვიყავიო წლების წინო ერთი ინგლისელი ჰიპნოთერაპევტის სემინარზეო და ამ თვით ჰიპნოზის მეთოდებს გვასწავლიდაო რაღაცებს და გითხრაო, რომ აი ხვალ კვირა იყო და ხვალო გვექნებაო ისეთი ტექნიკის დემონსტრაცია, რომ ბავშვები დამჭირდებაო და ვისაც ყავთ შვილებიო, წამოიყვანეთო და მე 5 შვილი მყავსო და ჩემი ბიჭი წავიყვანე 8 წლის ბიჭიო. და დაუყენებია ეს ბავშვები ამ ინგლისელ ჰიპნოთერაპევტს და ეუბნება. ბავშვებო, ეხა მე თქვენ გასწავლითო, როდესაც სტომატოლოგთან მოხვდებითო, როგორ გაიყუჩოთ ტკივილი თქვენ თვითონო. გინდათო და ყველა მუთხარ, რა თქმა უნდა, ბავშვებმა რომ ძალიან გვინდაო. და ასწავლა ესეთი ტექნიკა. ეხლაო შედით თქვენს ტვინშიო და იქ იპოვეთ ესეთი პულტიო
სადაც არის ისეთი კნოპკა, რომელსაც რო დააჭერ, მგრძნობელობა, აი ამ ქვედა ყბის მგრძნობელობა ითიშებაო და ტკივილს ვეღარ გრძნობ. და როდესაც ამ პულს და ამ კნოპკას იპოვითო, ესე თითით მანიშნეთო. ბავშვებმა ძალიან მალე იპოვესო ეს კნოპკაო, რომ ძალიან ნიჭიერები არიან და შემოქმედებითები ბავშვები. და მე უთხრა რომ ამ კნოპკას ახლა აქვს ჩამრთველი და გამომრთველიო და ახლა ჯერ არ გამორთო, ანუ ჯერ ის ტკივილის გამაყუჩებელი და მგრძნობელობის გამაყუჩებელი კნოპკა არ ჩართოთო, ჩვეულებრივად ჯერ იყოს როგორც არისო და ყველას მისცა ნემსი და უთხრა რომ ესე ქვევით ღრძილზე ჩაირჭეთ ეს ნემსიო რომ ნახეთო ხო გტკივათო. ყველა ამ ბავშვმა ჩაირჭო და ყველამ თქვა რომ უიგვეთკინაო და მე დაადებია ეს ნემსი და უთხრა რომ ეხლა ისევ დახუჭეთ თვალები, შედით ამ ტვინში, იპოვეთ ის კნოპკა და ჩართეთ ახლა ის რომ ვეღარ იგრძნოთ ტკივილი და გრძნობელობა ქვედა ყბას აღარ კონდესო. მართლაც ხოდა ეს ბეკიო ძალიან სასაცილოდ ყვება რომ მე ამ დროს ვიღებდიო ამ ყველაფერსო და ხელი ამიკანკალდაო და ჩანს იქ რომ კანკალებო რომ ჩემი შვილი ვხედავ რომ ამ ნემსით ესე იგი თან ვიღაც ინგლისელი ჩამოვიდა და ჩემ შვილს ესე იგი ღძილებს უზიანებს ამ ნემსითო და მოკეთ ისევ ამ ბავშვებმა ესე იგი ეს ნემსით სადეს და ვეღარ იგრძნეს ტკივილი და მე უთხრა ამ ჰიპნოთერაპევტმა რომ ეხლა ისევ ჩართეთო ის რომ გქონდეთ მგრძნობელობა, იმიტომ რომ საღამოს დედა რომ სუპს დაგისხამთ და ეს სუპი ცხელი იქნება, არ დაიწვათო ხო უნდა იგრძნოთო რომ ეს ტკივილის შეგრძნება პირში ხო უნდა კონდეთო და ისევ შეიყვანა ტვინში, ისევ ჩაართვევია ეს და მოკეთ ესე დამთავრდა ეს ამბავი. ამის მერე 6 თვის მერე ეს ჟანბეკი ყვება რომ შევესწარი ესეთ რაღაცას რომ სახში ვარ რომ ეზოში ბავშვები თამაშობენ და ჩემი დეიდაშვილის ბავშვები პატარა გოგოები ჩემ შვილებთან ერთად თამაშობდნენ და სკეიტბორდით კატაობდნენ ეს წერნობდნენ ეზოშიო და ვხედავ მესმისო რაღაცა ისეთი დაცემის ხმაო და ერთ-ერთი გოგონა ისე 8-9 წლის ის დეიდაშვილი გადმოვარდა ამ სკეიტბორდიდან და დაეცა და მე სასწრაფოდ ჩავედიო სანამ ჩავედი კიბეზე და მივედიო რაღაცა დრო ამას დაჭირდაო და რომ მივუახლოვდი ამ გოგონასო დაცემულსო ამ ბავშვმა ესე ამომხედაო და მეუნებაო რომ ცოტა ხანი დამაცადე რა უნდა ჩავირთოო მე გამეკვირდაო აღარც მახსოვდაო ისინიო და რა შვებიო და მეო მასწავლაო შენმა შვილმაო რომ შევედი ტვინშიო და ესე დავაჭირე იმ კნოპკასო და ის ტკივილი გავიყუჩეო და ეხლა ისევ ჩორთო და ავდგებიო და მოკლედ ეს მაგალითი ძალიან საინტერესო იყო და მოყვა იმის მაგალითად რომ თუ 8 წლის ბავშვს შეუძლია ერთ სეანსში ასწავლოს მეორე 8 წლის ბავშვს ეს თვითჰიპნოზი მით უმეტეს თქვენ შეგიძლიათ რომ ისწავლოთ ყველამო ამ ლექციას ვინც ესწრებითო და მოკეთ ხო ამ თვითჰიპნოზზე ახლა გამახსენდა შუმახერი და ფორმულა 1 ალბათ ყველა მიცით შუმახერი ნუ ეს ცნობილი ავტომობილელი რომელიც 7 გზის მსოფლიო ჩემპიონი იყო და აი ესე ჟანბეკიოსგან გავიგე ეს ინფორმაცია რომ თურმე ეს ესწრებოდა ამ თვითჰიპნოზის შეისწავლა ეს თვითჰიპნოზი და ყოველი რბოლის წინ რო ჩაждდებოდა მანქანაში ამ თავს ესე იგი ავტოტრენინგს თუ თვითჰიპნოზს რაც გნებავთ და არ ქვით რამდენიმე წუთში 1-2 წუთში ესე იგი შეყავდა ამ მდგომარეობაში თავის თავი და შემდეგ უკვე ესე იგი იწყებდა ამ რბოლას და ეხლა რაღაცნაირად ჩემთვისაც გასაგებია როგორ მოახერხა ამ ადამიანმა ესე იგი 7 ჯერ რო გახდა ეს ჩემპიონი მსოფლიო ამ რბოლაში ხო ესეც ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო. ძალიან გამოიყენება კიდე ეს თვითჰიპნოზის მეთოდები სპორტსმენებთან. ესეც ბევრი ექსპერიმენტი ჩატარდა ამაზე, რომ თქვა სპორტსმენები ჯგუფი იყო, რომელიც ჩვეულებრივად მარტო ვარჯიშობდნენ რეალურად, ჯგუფი იყო, რომელიც თან ვარჯიშობდა და თან წარმოსახვაში ვარჯიშობდა. და ერთი ჯგუფი იყო, რომელიც მარტო წარმოსახვაში ვარჯიშობდა და თითქმის იგივე შედეგები დადეს ამ ჯგუფებმა, ანუ აბსოლუტურად ტვინში არის უბანი, რომელიც ვერ ანსხვავებს ეს წარმოსახვა თუ მართლა ხდება. და ნუ საოცარი შედეგი სპორტში ძალიან გამოიყენება
და უამრავ სფეროში როცა ფსიქოთერაპევტთან შეკვეთით მოდიან, ფაქტიურად შეიძლება ითქვას უმრავლეს თემებზე მუშაობს. მე ყოველ შემთხვევაში ჩემ პრაქტიკაში თითქმის ყველა ადამიანთან ვიყენებ, ბავშვებთანაც. ერთი ესეთი ის მახსენდება ახლა შემთხვევა ჩემი პრაქტიკიდან. არის ესეთი ტრანსი, ქვია მამაკაცურობის 4 არქეტიპის ტრანსი და ერთი ფეხბურთელი ბიჭი მოვიდა ჩვენთან და რაღაც ის ჰქონდა ურჭოფობდა, ვთქვათ, გაყოლოდა ამ ფეხბურთს და დაენებებია სწავლისთვის თავი უნივერსიტეტისთვის თუ რაღაცა ამ ფიქრებში იყო. თუ რა ექნა ვერ გადაწყვიტა და ეს ტრანსი გაუკეთე. ამ ტრანსში ხვდება მინდორში ადამიანი თავისი 4 არქეტიპები ბევრია, მაგრამ აქ 4 ძირითად არქეტიპამდეა დაყვანილი. ეს არის ათლეტის არქეტიპი, მებრძოლის გმირის არქეტიპი, ბრძენის პროფესორის არქეტიპი და სიწმინდის და ზნეობის. სიწმინდის და ზნეობის სინდისის რამდენად ის ენერგია, რომელიც გეხმარება, რომ აი სინდისის ხმის მიხედვით იცხოვრო. და მოგწონდეს შენი თავი და შენ ღირსების გზნობას დაეკონტაქტო. და როდესაც შეხვდა აი ამ ტრანსის დროს ამ თავის არქეტიპებს, პროფესორის არქეტიპი რო გამოვიდა ამ მინდორზე ხდება ეს მოქმედება. ამ პროფესორის არქეტიპმა უთხრა, რომ რა შვებიო, რა სწავლას თავსანებებ. ხო, ესე იგი პირდაპირ დაელაპარაკა და ეს სრულიად საკმარისი იყო, რომ მე მიიღო რაღაც ისეთი გადაწყვეტილება, რომ აღარ დაანება მოკლედ ამ სწავლას. ეს კი ამითია ძალიან ძვირფასი ეს ფსიქოთერაპიული პროცესი, რომ რაც არ უნდა სხვა ადამიანმა რჩევა მოგცეს, ეს აბსოლუტურად არაეკოლოგიურია ადამიანისთვის და არასწორი. არაფრით არ მით უმეტეს ფსიქოთერაპიული პროცესის დროს, გამორიცხულია, რომ რაღაცა რჩევა მისცეს ფსიქოთერაპევტმა. უბრალოდ ჩვენ ქმნით ველს და ამაში ძალიან გვეხამარება ეს ჰიპნოტური ტრანსის მდგომარეობა და ამ მდგომარეობაში შეყვანა ადამიანის, რომ თვითონ დაეკონტაქტოს თავის ქვეცნობიერს, ადამიანი და იქიდან მიიღოს პასუხები, მიიღოს მინიშნებები, დაინახოს ახალი სტრატეგიები ამა თუ იმ მოვლენის გადაჭრის თუ მომავლის დანახვის და მიზნის მიღწევის. ესეთი მეტაფორა არსებობს, ძალიან მომწონს ეს მეტაფორა. ქვეცნობიერს ადარებენ ცხენს და თვითონ ადამიანს ხედარს, რომელიც ზის ამ ცხენზე და ესე იგი თავარია აუხსნა ამ ცხენს კარგად სად მიდიხარ და ზუსტად აუხსნა რა გინდა, რა მიზანი გაქვს და სად მიდიხარ და მე შეგიძლია მოდუნდე იждე ამ ცხენზე და ცხენი თვითონ წაგიყვანს. აი ეს ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ქვეცნობიერი ნათლად უნდა ხედავდეს მიზანს, ზუსტად რა გინდა, საით მიდიხარ და მე უკვე ყველა რესურსია იმისთვის, რომ მიგიყვანოს იქ. არის კიდე ძალიან კაი ესეთი მეტაფორა გემის და გემის კაპიტნის, რომელიც არის შედარებული ცნობიერთან, რომ აი გემის კაპიტანი არის ცნობიერი. ცნობიერმა იცის სად მიდის, იცის ბოლო პუნქტი სად უნდა მიცურდეს ეს გემი, მაგრამ აი ამ გემის გუნდის გარეშე, ხო, ამ ეკიპაჟის გარეშე ვერაფრით ვერ იზამს მარტო კაპიტანი ამას. აი ეს გუნდი, რომელიც ემორჩილება გემის კაპიტანს, არის უკვე ჩვენი ქვეცნობიერი. და თვითონულმა ზუსტად უნდა იცოდეს, ვის რა ევალება, ხო, ვიღაცა საჭესთან დგას, ვიღაცა იქ, ხო? აი ზუსტად თუ აუხსნი ამ გუნდს, შენ სად მიდიხარ და რა გინდა, მე შეგიძლია შვიდათ იყო, მოდუნდე და ეს გემი ზუსტად მიცურდება იქ დანიშნულების ადგილას. არის რა თქმა უნდა, ხშირად რომ ჩვენი რაღაც ნაწილი ქმნის რაღაც წინააღმდეგობებს, რაღაც ბევრი მიზეზის გამო ეს იქნება ბავშვობის ტრავმები თუ სტრესები და იმათი განზოგადება და ასე შემდეგ, ჩვენი არასწორი რწმენა წარმოდგენები და ასე შემდეგ. და ზუსტად აი ეს ტექნიკები ფსიქოთერაპიული და ეს ზუსტად ტრანსული მდგომარეობა ძალიან გვეხმარება ამაში, რომ აი ის თქვათ ერთი წევრი გუნდის, რომელიც უკვე ხელს უშლის ამ გემს, რომ წავიდეს დანიშნულების ადგილას, მოხდეს იმის განკურნება, იმის იგი
გაცნობა, დამეგობრება და ისევ გუნდის სრულფასოვან წევრად რომ დაბრუნდეს და აი ეს წინააღმდეგობები რომ გადაილახოს და ზუსტად ძალიან ეკოლოგიური გზა არის ამ წინააღმდეგობის გადალახვის, აი ეს ტრანსული მდგომარეობა, იმიტომ რომ იქ ყველა ამ რესურსებთან წვდომა აქვს ადამიანს და ამ თერაპიულ ველში ეს ძალიან რბილად, თბილად და ძალიან ეკოლოგიურად ხდება ეს ყველაფერი. ეს მინდა წავიკითხო იგავი, რომელიც ძალიან საინტერესოა. ამ იგავს ქვია ავტობიოგრაფია 5 მოკლე თავში. პორშა ნელსონს ეკუთვნის ეს. და მე ორი სიტყვა ვთქვათ ამ იგავზე. თავი პირველი. მე მივდივარ ქუჩაში. ტროტუარზე ღრმა ორმო მოჩანს. მე მასში ვარდები. მე დაკარგული ვარ. თავს უმწეოდ გვრცნობ. ეს ჩემი ბრალი არ არის. საუკუნე მჭირდება აქედან რომ თავი დავახციო. თავი მეორე. მე იმავე ქუჩაზე მივდივარ, ტროტუარზე ღრმა ორმოა. მე კი ისე ვიქცევი, თითქოს მას ვერ ვამჩნევ. მე ისევ ვარდები. ვერაფრით ვიჯერებ, რომ იგივე ადგილას ვარ, მაგრამ ეს ჩემი ბრალი არ არის. კვლავ ბევრი დრო მჭირდება იქიდან რომ ამოვიდე. თავი მესამე. მე იგივე ქუჩაზე მივდივარ. ტროტუარზე ღრმა ორმოა. მე მას ვხედავ და მაინც ვარდები ორმოში. ეს უკვე ჩვევაა. თვალები გახელილი მაქვს. მე ვხედავ, სადაც ვიმყოფები. ეს ჩემი პასუხისმგებლობაა. მე დაუყოვნებლივ ამოვდივარ. თავი მეოთხე. იმავე ქუჩაზე მივდივარ, ტროტუარზე ღრმა ორმოა, მე მას გვერდს ვუვლი. თავი მეხუთე. მე სხვა ქუჩით მივდივარ, მე ვირჩევ სხვა ქუჩას. ძალიან საინტერესო იგავია, ამას ხშირად ვიყენებთ ხოლმე თერაპიის დროს და აი ვეკითხებით კიდევაც ადამიანს, რომ შენ როგორ ფიქრობ ახლა ცხოვრების ამ ეტაპზე, რომელ აი ამ ხუთი თავიდან რომელ თავს შეესაბამება შენი ახლა ამ დღევანდელი მდგომარეობა. და ჩემი აზრით აი ეს მესამე რაც იყო, როდესაც ადამიანი კი ვარდება ორმოში, მაგრამ უკვე იღებს პასუხისმგებლობას იმაზე, რომ და აღარ იძახის, რომ ეს ჩემი ბრალი არ არის და სხვა რაღაცებს აღარ აბრალებს. აი აქ არის უკვე ამ დროს არის უკვე მზად ადამიანი, რომ თქვათ ჩაერთოს ფსიქოთერაპიულ პროცესში, იმიტომ რომ ის სხვებს აღარ აბრალებს, იღებს თავის ცხოვრებაზე პასუხისმგებლობას, როგორც მთლიანად აიღო თავის პიროვნებაზე, თავის განკურნებაზე და მთლიანად ამ თავის ცხოვრებაზე პასუხისმგებლობა მილტონ ერიქსონმა და სასწაული შეძლო. სხვათა შორის ეს დამავიწყდა, მე თქვა, მე 53 წლის ასაკში ისევ შეუბრუნდა მას, გაუმეორა ამ პოლიომელიტმა და ისევ მიეჯაჭვა ეტლს და მე უკვე 80 წლამდე იცოცხლა და ვეღარ ადგა ეტლიდან, თავიდან სუნთქვაც უჭირდა, ლაპარაკიც უჭირდა და ურჩიეს ექიმებმა, რომ გადასულიყო საცხოვრებლად უფრო ისეთი ტენიან კლიმატში და გადავიდა არიზონას შტატში, ქალაქში, რომელსაც ერქვა ფენიქსი, სხვა შორის ესეც ძალიან სიმბოლურია. ფენიქსი ხო ესეთი ფერფლიდან აღმდგარი სიმბოლოა, ხო, რომ შეუძლია ნოლიდან აღდგეს ისევ და აი ზუსტად ამას უკეთებდა ადამიანებს, თვითონაც აღდგა მართლა ფერფლიდან და სხვა ადამიანებსაც საოცრებებს უკეთებდა. და ესეც მე მგონი სიმბოლურია, რომ ბოლომდე მე ამ ქალაქში ცხოვრა, რომელსაც ერქვა ეს ფენიქსი და კალიასკაში იყო და აი ამ კალიასკით უკვე სახში კლინიკა ებარა და წამოვიდა, რა თქმა უნდა, ვეღარ შეძლებდა იქ წამოვიდა ფსიქიატრიული კლინიკიდან. სახში უკვე გადავიდა ამ კერძო პრაქტიკაზე და უამრავი ადამიანი ჩამოდიოდა მასთან. მე მას დაემოწაფა ეს ბენდლერი და გრინდერი, რომლებმაც უკვე შექმნეს ნეიროლინგვისტური პროგრამირება, პირველი წიგნი ერიქსონის შესახებ მათ დაწერეს და აღწერეს ეს ყველაფერი, როგორ აკეთებდა მოდელირება გააკეთეს მისი ამ
საოცარი მეთოდების და ეს წიგნი ეგრევე ბესტსელერი იყო, აი ეგრევე ძალიან პოპულარული გახდა და დაიწყო ხალხმა იქ დენა, რომ თავის თვალით ენახათ ეს ადამიანი და აბსოლუტურად ყველას იღებდა, ჯგუფურათაც ატარებდა ამ ტრანსულ მდგომარეობებს, ინდივიდუალ, ну, უამრავი ასწავლიდა მოსწავლეებს და ძალიან ნაყოფიერად და აქტიურად მუშაობდა. და ამან მართლაც უფრო უშველა იმ კლიმატმა და მე ეს საუბარი ჩეზო, უბრალოდ ნელა საუბრობდა და დევს სხვათა შორის ძალიან ბევრი ვიდეო დევს YouTube-ზე და მე გირჩევთ რომ ნახოთ, პირდაპირ სესიებიც არის ჩაწერილი, როგორ შეყავს ამ ტრანსულ მდგომარეობაში ადამიანები და არის ერთი რამდენიმე სესია არის, ძალიან ბევრი არა, მაგრამ აი უკვე ბოლოს უკვე ასაკშიროა და კალიასკაში როზის და ისე რომ მუშაობს და მგირჩევთ რომ ნახოთ ჯერ საოცარი სიყვარული თვალებში ჩანს საოცარი სიყვარული ადამიანის და რაღაც საოცარი ინტერესი ადამიანის მიმართ, გულწრფელობა, ჩართულობა პროცესში და თანაგრძნობა, აი ყველაფერი, აუცი ცოცხალი იყო, უკვე ყველა დარწმუნებული იყო, რომ ის წმინდანი იყო და რაღაცა სასწაულებრივი ადამიანი იყო და ისეთი იყო, აი მართლა საოცრება იყო. თვითონ აი ამ ფსიქიატრიულ კლინიკაში ძალიან საინტერესო შემთხვევები აღწერილი, როგორ შველოდა ამ ფსიქოზიან ადამიანებს და აი თვეები რომ მუშაობდა და მაინც მიყავდა კურნებამდე და რაღაც აბსოლუტურად განსხვავებულ მეთოდებს და კონკრეტულად იმ ადამიანზე მორგებულ მეთოდებს იყენებდა თითოეულ ინდივიდზე და ყოველთვის წინააღმდეგი იყო ამისი, რომ რაღაცას მოვარგოთ ადამიანი, რაღაც დიაგნოზ თუ რაღაცა იქ რა მეთოდიც იყო მაშინ შემუშავებული, რომ თითოეულ ადამიანს ინდივიდუალურად მიუდგეთო, სულ ამას იწახდა. სხვა შორის, თავიდან, როდესაც დაიწყო ამ შესწავლა ჰიპნოზის და თანამშრომლებსაც თხოვდა და იმათაც ატარებდა ამ ყველაფერს, თავიდან წინააღმდეგობაც კი იყო და რაღაც შავი მაგია ეგონათ ეს ყველაფერი და ძალიან ერთი პერიოდი მოუწია შეწყვეტა ყველაფრის, იმიტომ რომ ძალიან ისეთი აგრესიული ტალღაც წამოვიდა, ну როგორც არის ხოლმე, მაგრამ არაფერს არ შეუშინდა, სულ თუ დაისახავდა მიზანს რაიმეს ყოველთვის მიყავდა ბოლომდე, აი ეს ფსიქოზთან დაკავშირებით იმ წიგნში არის აღწერილი ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა. ერთი როდესაც უკვე აი სახში ფენიქსში როცა ცხოვრობდა და სახში მუშაობდა, იქ ერთ ფსიქოზიანი ადამიანთან მუშაობდა და იმას ჰქონდა ესეთი რაღაცა, რომ ხედავდას ეს ადამიანი, რომ მას დაყვებოდნენ ესეთი მწვანე, შიშველი რაღაცა პატარა ადამიანები, სულ მუდმივად დაყვებოდნენ და ნუ ეს ძალიან აწუხებდა და ერიქსონმა უთხრა, რომ აი აჩვენა კარადა თავის ოთახში და უთხრა, რომ აი აქ ამ კარადაშიო ეს ცარიელიაო, ეს ადგილიო და შეგიძლიაო, რომ ეს ადამიანები აქ შეუშვა და დატოვოო და დაკეტე გასაღებითო და შენ როცა მოგინდება მოდიო და ელაპარაკეო, თუ მოგინდება წაიყვანო და აი ამ გზით გაათავისუფლა, მოდიო და მე ის ადამიანი აღებდა, იქ თუ საუბარი უნდა და ესაუბრებოდა და ნელ-ნელა მოკლედ გათავისუფლდა ამისგან, მაგრამ ნუ ამას საოცარი დაჭირდა ჯერ შემოქმედებითი მიდგომა საოცარი და მე აი ეს სიყვარული ადამიანის მიმართ საოცრარი, ეს გადამწყვეტია რა თქმა უნდა ფსიქოთერაპევტის პიროვნება. ერთი იგავი მინდა კიდე წავიკითხო, ამ იგავს აღმოსავლური იგავია და ქვია დიდი განსხვავება. ერთ ოსტატს კითხა მოსწავლემ, რომ შენო აი ყოველდღიურათო რას აკეთებო და სანამ გასხივოსნდებოდი, მანამდე რას აკეთებდიო. ოსტატმა უპასუხა, რომ მეო მანამდეო ჩვეულებრივათო შეშახს შეხავდიო და მომქონდა ჭიდან წყალიო. და ახლა რას აკეთებ გასხივოსნების მერეო. ეხლაც იგივეს ვაკეთებო. რა უნდა გავაკეთო? ისევ შეხავ შეშასო და მომაქ ჭიდან წყალიო. კი, მაგრამ ესე როგორ გაუკვირდა მოსწავლეს? მანამდეც და ეხლაც, ნუ თუ არაფერი განსხვავება არ არის. მაშინ რაშია განსხვავება?
ამ ოსტატს გაეცინა და უთხრაო, ძალიან დიდი განსხვავებაა. ადრე, როდესაც მე ამას ვაკეთებდიო, ეს რაღაცა ძალდატანებით ვაკეთებდი და ეს საერთოდ არ მანიჭებდა სიხარულსო. და მერე უკვე და ამისთვის ძალიან დიდი ნებელობა, ძალისხმევა მჭირდებოდაო და რომ ეს საქმე შემესრულებიაო და გულის სიღრმეში მე ვბრაზდებოდიო, მაგრამ გარეგნულად ამას არ მიმჩნევდი და არც არაფერს ვლაპარაკობდიო. და ახლა, როდესაც მე შეშავს ვჩეხავ, მე ვხედავ იმ სილამაზეს, რაც ამასთან ახლავს და მე გახარებული ვარ. და როდესაც წყალი მომაქვსო ჭიდან, ეს აღარ არის უკვე მოვალეობა, არამედ ეს იქცა სიყვარულად. მე ძალიან მიყვარს ჩემი მოხუცი მასწავლებელი, რომელსაც უვლიო. ეს ჩემი მოხუცი მასწავლებელი ყოველ დღე უფრო და უფრო სუსტდება, უფრო და უფრო შედის ასაკში და მას უფრო და უფრო მეტი სითბო ჭირდება, ასე რომ ეს შეშაც მეტი მჭირდებაო. მე სიყვარულით ვჩეხავ ამ შეშას და მომაქვს ეს წყალი ჭიდან. ამიტომ ძალიან დიდი განსხვავებაა და აბსოლუტურად აღარ მაქვს არანაირი წინააღმდეგობაო. და აი აქ არის ზუსტად აი ამ ხედვაზე საუბარი, რომ ადამიანი თავს თუ ცუდად გძნობს, ზუსტად ისეთია მისი ფიქრებიც. ანუ ჩვენ რასაც ვფიქრობთ საკუთარ თავზე, ხო, ისეთები ვართ, ხო? და აბსოლუტურად ჩვენს შინაგან განწყობაზე, ჩვენს ხედვაზეა დამოკიდებული, ჩვენ რამდენად ბედნიერები ვიქნებით, რამდენად სიყვარულით გავაკეთებთ ამ ყველაფერს და ერთი მაგალითი მოყავს კიდე ხამასთან დაკავშირებით გამახსენდა ამ ჟამბეკიოს, მე მყავდა ერთი ფრანგი ჟურნალისტი მეგობარიო, რომელიც წავიდა ერთ-ერთ აზიის ქვეყანაში რაღაცა ისე თავის პროფესიული საქმიანობით და ამ ქვეყანაში დაიჭირეს ბანდიტებმა. და დაიჭირეს ორი ჟურნალისტიო, ერთი ეს ფრანგი ჩემი მეგობარი როჟე ერქვა ამ ჟურნალისტსო და მეორე კიდე ინგლისელი ჟურნალისტიო და აწამებდნენ ორივესო. და ეს ჩემი მეგობარი არც მაშინ იმ მეგობარს არ იცოდა არაფერი, არც ეს თვითჰიპნოზი, არაფერი მას ამის შესახებ ცოდნა არ ქონდა, მაგრამ ის ერთ თვეში გარდაიცვალა ის ინგლისელი ჟურნალისტი ამ წამების შედეგად და ამას ერთი წელი დაჰყო იქა და გადარჩა და დაბრუნდა და მე მთავრობა მოახერხა რომ რაღაცნაირად გამოიხსნაო და ეხლა რამ გადაარჩინა. ერთხელ როდესაც აწამებდნენო, აი ეს რაღაც ბნელ ოთახში იყო და თეთრი კედელი იყო, თუ უბრალოდ ბნელი კედელი იყო ამ ოთახშიო და ერთ-ერთი წამების დროს თავისთავად შევიდა ამ ტრანსულ მდგომარეობაში და ამ კედელზე გაჩნდა სურათიო, როდესაც ის 3 თვის წინ იყო იაპონიაში და იქ ძალიან კარგ მისთვის რესურსულ გარემოში რაღაც ინტერვიუს იღებდა ის საკურას ფონზეო და გაჩნდა ეს სურათი ამ საკურასი და იმ იაპონიისო და მომენტალურად ანესთეზია მოხდა მასშიო, თავისთავად მოხდა რომ შევიდა ამ ტრანსულ მდგომარეობაში და ვეღარ გრძნობდა ამ დარტყმებს და ტკივილს და ყოველ წამებაზე ისევ ერთვებოდა ეს სურათი ამ საკურასი და იაპონიის და ამან გადაარჩინა. ანუ შეიცვალა ფაქტიურად ხო მისი ხედვა და ამაში დაეხმარა ზუსტად ეს ტრანსული მდგომარეობა და ეს რაც მისთვის ძალიან რესურსული იყო, ამას რო იხსენებდა, ეს ძალიან ეხმარებოდა და ფაქტიურად ამან გადაარჩინა. კიდე ერთი მაგალითი მინდოდა ძალიან საინტერესო. თვითონ მილტონერიქსონის პრაქტიკიდან მოაკითხა ერთმა ქალმა, რომელიც იმ ქალაქში ცხოვრობდა, ამ ფენიქსში, არიზონას შტატში, სადაც ბოლოს ცხოვრობდაერიქსონი და უთხრა, რომ მიშველეთ რამეო ვიციო, რომ თქვენ სასწაულებს ახდენთო და აი 15 წელია ვცხოვრობ ამ ქალაქში და ყოველი დღე მეზიზღება რაც ამ ქალაქში გავატარებ, ვერ ვიტან ამ ქალაქსო და ეხლაო ზაფხულშიო ჩემი ქმარი მთავაზობს, რომ დასასვენებლად წავიდეთ სხვაგანო და არ მივყვებიო, არა და ვერ ვიტან ამ ქალაქსო და
მაინც ვრჩები აქო და რაღაცა დამეხმარეთ, რაღაცა მიშველეთო, რომ აი ესეთ მდგომარეობაში ვარ. ყველაფერი მეზიზღება აქ. და ერიქსონმა უთხრა, რომ მეო ეხა შენ, კი არ უთხრა შეიყვანა ტრანსულ მდგომარეობაში და უთხრა, რომ დაეკონტაქტე შენს ქვეცნობიერს და გამოიკვლიე რა დგას ამ ზიზღის უკან, საიდან მოდის ეს ზიზღი და კიდე გამოიკვლიე ის თემა, რატომ სჯი შენ თავს ესე. ფაქტურად რო არ მიყვებოდა იმ ქმარს ხო სჯიდა თავისთავად, კარგ ადგილას ეპატიჟებოდა ძალიან კარგ სიტუაციაში და მთელი ზაფხულით. და ამ ტრანსულ მდგომარეობაში რო შეიყვანა ეს დაეკონტაქტა თავის ქვეცნობიერს ეს ქალბატონი და ამ ტრანსის მერე ურჩია რჩევა მიცა მილტონერიქსონმა რომ ერთი კვირით წაყევიო შენ ქმარსო იქ სადაც გეპატიჟებაო და დაელოდეო იქ შენ აუცილებლად ნახავ ფერად აფეთქებასო და ეს ქალი იმდენად დაინტერესდა ამით რომ რა იქნებოდა ეს და იმდენად ენდო ამას იმიტომ რომ ყველა მიცოდა რომ ეს სასწაულებს ახდენდაერიქსონი მართლაც წაყვა ქმარს და ერთი კვირის ნაცვლად ერთი თვე დარჩა იქ რაც აი აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო და რომ ჩამოვიდა უთხრა რომ მე ვნახე ის ფერადი აფეთქება რაც თქვენ მითხარითო ეს იყო რაღაცა ჩიტი აღარ მახსოვს იმ ჩიტის სახელი რომელსაც ისეთი წითელი თავი აქვს წითელი ბუმბული და ამ ჩიტმა გაიფრინა მარადმწვანე ხეების ფონზეო და ეს შემთთვის მართლა იყო ეს ფერადი აფეთქებაო და თქვენ რას გულისხმობთ თამაში როცა ეს მითხარითო და eriksonმა უთხრა რომ მე გულისხმობდი იმას რომ შენ იქ აუცილებლად ნახავდი რაღაც ახალს რაღაც ძალიან ფერადს და საინტერესოს და ეს შენთვის ფერადი აფეთქება იქნებოდა მე კონკრეტული არაფერი არ მეგულისხმეო და მართლაც იმის მერე ეს ქალი ნიუ-იორკშიც იყო იქ ჩამოთვლილი აღარ მახსოვს ახლა წიგში ჩამოთვლილია რამდენ ადგილას იყო და უკვე როგორ გადალახა ეს ყველაფერი და როგორი ბედნიერი იყო და სულ მერე გამოხატავდა მადლიერებას და შეძლო მერე იმ ქალაქშიც ისე ცხოვრა რომ აბსოლუტურად აღარ ეზიზღებოდა ის ქალაქი და მოგზაურობაც პირიქით ძალიან გააფართოვა და მოიარა ძალიან ბევრი ადგილი და ქალაქი ძალიან ბევრი მაგალითების მოყვანა შეიძლება კიდე სალაპარაკო ძალიან ბევრია როგორ იყენებდა ამ ისტორიებს იგავებს თუნდაც ანეკდოტებს და მეტაფორებს როგორ ზუსტ მეტაფორას იყენებდა რომ აი დახმარებოდა ადამიანს შეიძლება კიდევ თქვათ ერთი ცალკე ლექცია ამის შესახებ ჩავწეროთ და პატარა შეიძლება ესეთი ტექნიკაც გავაკეთოთ რომ თქვენც მსმენელები ჩაერთოთ ამ პროცესში ეხა უბრალოდ შევეცდები რომ უკვე ბოლოსკენ წავიდეს ეს ჩვენი საუბარი და მინდა დავამთავრო მართლა აბსოლუტურად გენიალური ამბავია თუ იგავი არ ვიცი რა დავარქვა ერთ-ერთ იგავების წიგში წავაწყდი ამ ამბავს და ძალიან ხშირად ვიყენებ ჩემ კლიენტებთანაც იმიტომ რომ ისე კარგად აღწერს და გამოხატავს იმ სათქმელს რაც ხშირად მინდა ხოლმე რომ მე თვითონ უთხრა ადამიანებს რომ პირდაპირ ამიგავს უკითხავ ხოლმე და სრულიად გასაგებია ხოლმე ყველაფერი და მე ვთვლი რომ ფაქტიურად რაზეც არის ამ იგავში საუბარი თუ ამბავში ესე ქვია ამ ამბავს მშვილდოსნის ოსტატობა ესეც აღმოსავლეთში ხდება ფაქტიურად აი ესე ცხოვრობდა eriksoni ის ასწავლიდა ადამიანებს როგორ მიეღოთ სიამოვნება როგორ დაენახათ ესეთი ფერადოვანი სამყარო მიხედვით იმისა რომ თვითონ ფერებს ვერ არჩევდა მაგრამ უამრავ ადამიანს დაეხმარა რომ დაებრუნებია სიცოცხლის ხალისი ეს ფერადოვნება ეს საოცარი სილამაზე და შინაგანი პოეტურობა გაეღვიძებიათ თავის თავში ამ ადამიანებს და თავის სულს და აი ამ მარადისობას თავის თავში დაკონტაქტებოდნენ რომ აი მე ვთვლი რომ ეს იგავი ძალიან კარგად აღწერს ამას და აი მითი დავამთავროთ საუბარი მშვილდოსნის ოსტატობა ერთი გერმანელი მშვილდოსანი გერიგელი ჩავიდა იაპონიაში რათა
იაპონელი ოსტატისგან კიდევ უფრო მეტი ესწავლა თავის საქმეში. ის იყო საუკეთესო თავის ქვეყანაში. იაპონიაში მშვილდის სროლა არის აყვანილი ხელოვნების რანგში. ეს არის როგორც მედიტაცია, იაპონელისთვის ასეა. უცხოელმა გადაწყვიტა, რომ ეჩვენებინა თავისი ოსტატობა და ამ იაპონელი ოსტატის წინაშე სამჯერ ისროლა ის არის და სამჯერვე მოახვედრა 10-იანში მიზანს. ოსტატმა უთხრა: შენ კარგად შეგისწავლია მშვილდის სროლის ანბანი. მაგრამ ნამდვილ ოსტატობამდე ჯერ ბევრი გაკლია. ევროპელი ძალიან დაიბნა, რადგან მის წარმოდგენაში ის ყოველთვის არ ტყამდა მიზანს და მის წარმოდგენაში ის უდიდესი მშვილდოსანი იყო. მან თქვა: მე ხო ყოველთვის ვარ ტყამ მიზანს, ასე რატომ მითხარით? მე მიზანზე არ ვსაუბრობ, უთხრა ოსტატმა. შენ გახდი მკეთებელი, თუმცა სრულყოფილი მკეთებელი. ეს ყველა სულელს შეუძლია თუ ივარჯიშებს, ეს უბრალოდ პრაქტიკის ამბავია. ამაში დიდი არაფერია. მაგრამ აზრი სულ სხვა რამეშია. და ახლა შენ შეგიძლია ისწავლო ჩემთან ნამდვილი ოსტატობა. კიდევ რაღა უნდა ვისწავლო? კითხა გირიგელმა. ჩვენ არ გვაინტერესებს მიზანი, თქვა იაპონელმა ოსტატმა. ჩვენთვის ეს არ არის მთავარი. ჩვენი ოსტატობის არსი ამაში არ არის. მშვილდოსანი უნდა კონცენტრირდეს თავის თავზე. ნამდვილი ოსტატობა არის ასეთი: შენ უნდა აიღო მშვილდი, ისე თითქოს არ იღებ მას. უნდა მოჭიმო, თითქოს არ ჭიმავ. უნდა დაუმიზნო, ის არის თითქოს არ უმიზნებ. ყოველგვარი დამიზნების გარეშე. შენი მხრიდან არ უნდა იყოს არანაირი დაძაბულობა, არანაირი ძალისხმევა, არანაირი კეთება. შენ უბრალოდ უნდა მისცე საშუალება, რომ ეს მოხდეს. არ უნდა აკეთო. შენ უბრალოდ აძლევ საშუალებას, რომ ეს მოხდეს. ევროპელისთვის, ევროპული ტვინისთვის ეს აბსოლუტურად გაუგებარი იყო. რანაირად? როგორ უნდა მივცე საშუალება, რომ ეს მოხდეს, თუ არ მოვჭიმე, თუ არ ავიღე, თუ არ დაუმიზნე. როგორ მოხდება ეს თავისთავად? როგორ მოხდება თავისთავად მიზანში ის არის? მას ძალიან გაუკვირდა, მაგრამ მაინც გადაწყვიტა, რომ დარჩენილიყო და რაღაცა ესწავლა. სწავლის პროცესში ოსტატი ძალიან ბევრჯერ უმეორებდა გირიგელს. დაივიწყე მიზანი. თუნდაც რომ აცთე მიზანს, ეს არ არის მთავარი. ჯერ შენი თავი მოიყვანე წესრიგში. დაივიწყე მიზანი. 3 წლის სწავლების მერე გერიგელმა ვეღარ გაუძლო და თქვა: მე უკვე აღარ ვიცი რა ვქნა. მე ვიყავი საუკეთესო მშვილდოსანი ჩემს ქვეყანაში. მე ტყუილად დავკარგე 3 წელი. მე ვერ გამიგია, რა სიტხოვთ ჩემგან. მე ხვალ ვბრუნდები ჩემს ქვეყანაში. დასანანია, უთხრა ოსტატმა. მაგრამ ეს შენი არჩევანია. თუმცა სანამ წახვალ, შემომიარე და ერთად ჩაი დავლიოთ. და დავემშვიდობოთ ერთმანეთს. მეორე დღეს
გერიგელი მივიდა ოსტატთან დასამშვიდობებლად. ოსტატი სხვა მოსწავლეს ამეცადინებდა. გერიგელი მშვიდად დაждდა სკამზე და აბსოლუტურად მოდუნებულად უყურებდა ამ მეცადინეობის პროცესს. მას უკვე აღარ აინტერესებდა ეს პროცესი, არანაირი დაძაბულობა აღარ ქონდა, ის იჯდა მოდუნებულად და აღარ ფიქრობდა იმ თემაზე, რას ნიშნავს ეს, რომ მისცე საშუალება, რომ ეს მოხდეს. დილის მზე, სასიამოვნოდ ელამუნებოდა სახეზე, ის იჯდა ბაღში და მშვიდად აკვირდებოდა ამ პროცესს. ოსტატმა აიღო მშვილდი და გირიგელი ყოველგვარი დაძაბულობის გარეშე ინტერესით უყურებდა მას. ის უკვე მიემგზავრებოდა და უკვე შეეძლო სხვა თვალით ეყურებია ამ ყველაფრისთვის. ის თითქოს რაღაცა უფრო მკვეთრად და ნათლად ხედავდა ყველაფერს. და მან დაინახა, რომ ოსტატი იდგა სრულიად მოდუნებული. და როდესაც ის არმა დატოვა ეს მშვილდი, გირიგელმა დაინახა ოსტატის ხელები და ამ ხელებში არანაირი დაძაბულობა არ იყო. ეს იყო საოცარი სილამაზე და საოცარი დახვეწილობა. მან შეხედა ოსტატს სახეზე და თვალი ვერ მოწყვიტა. ეს იმდენად სასიამოვნო საყურებელი იყო და იმდენად მშვენიერი იყო. სრულიად მოულოდნელად ის მიხვდა, რას ნიშნავს მისცე საშუალება, რომ ეს მოხდეს. გირიგელი ადგა, გამოართვა ოსტატს მშვილდი. თითქოს ოსტატი ელოდებოდა ამ მომენტს და არც უკითხავს არაფერი. მან აიღო მშვილდი, საერთოდ არ უფიქრია მიზანზე, ძალიან მოდუნებულად, ძალიან დახვეწილად და ლამაზად გასტყორცნა ეს ის არის და ეს მოხდა. ის მოხდა მიზანს. ოსტატმა თქვა, ბრწყინვალეა, შენ გამოგივიდა. შენ ამას კი არ აკეთებდი. შენ მიეცი საშუალება, რომ ეს მომხდარიყო. გირიგელი მოგვიანებით თავის დღიურში წერდა. განსხვავება იყო უდიდესი. მე რომ ერთი დღით ადრე წავსულიყავი, ვერაფერს ვერ გავიგებდი და ამ სილამაზეს ვერ ვნახავდი. ოსტატი 3 წელი მიმეორებდა ერთი და იგივეს. და თან მაჩვენებდა ამ ყველაფერს დაუღალავად. მე ძალიან ვიღლებოდი, მაგრამ ის არ იღლებოდა არასდროს. მე მეშლებოდა, მე ვიყავი დაძაბული. და მთელი ჩემი ძალისხმევა იყო მიმართული იმაზე, რომ მიზანში მომეხვედრებია. და ის ზრუნავდა. მხოლოდ ჩემზე, რომ მე ვყოფილიყავი ბუნებრივი, მშვენიერი და ხვეწილი. მისი მიზანი ვიყავი მე. აი ესეთია ეს ამბავი. ძალიან დამაფიქრებელია და ყველა ადამიანს სჭირდება ეს მიდგომა. მაშინ შეიგრძნობ ამ მშვენიერებას, ამ სილამაზეს, სისავსეს ამ ცხოვრების და ყველაფერი შეიძლება ვაკეთოთ დაძაბულობის გარეშე, ყველაფრისგან შეიძლება, ყველა საქმიანობისგან მივიღოთ სიამოვნება, ეს ავიყვანოთ ხელოვნების რანგში და ეს იყოს ჩვენთვის მედიტაცია. მე მგონი აქ დავასრულოთ და ალბათ კიდე შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.